Baba. Მოდით, ვისწავლოთ წერა. აბა დავწეროთ. A. B. G. D. E. V. Z. T. აბა დავწეროთ. I. K. L. M. N. O. J. R. აბა დავწეროთ. S. T. U. P. K. G. Q. Ş. Ç. აბა დავწეროთ. C. Z. C. Ç. X. G. H. აბა ბავშვებო, თქვენით დაწერეთ ჩემი ზედმეტ სახელი. აბას ცადეთ. B. R. A. N. C. O. Branca. ვიყურეთ, მოიწონეთ და გამოიწერეთ ბრანცა.
დააჭირეთ წითელ ლამაზ ღილაკს ვიდეოს ქვევით. გმადლობთ.